Jonathan, thank you very much for being with us today. ბატონო ჯონათან, დიდი მადლობა ინტერვიუსთვის. მოდით დავიწყოთ იმით, თუ რა ხდება არჩევნების შემდეგ ისრაელში. როგორ დაახასიათებდით ქვეყანაში არსებულ მდგომარეობას დღეს? არჩევნების შემდგომი ვითარება დაძაბულია. ერთ-ერთი მინისტრის სახელდარი ადერი, რომელიც შინაგან საქმეთა და ჯანდაცვის მინისტრის თანამდებობაზეა წარდგენილი, უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილების თანახმად არ არის კვალიფიცირებული, რომ ამ თანამდებობაზე იმუშაოს. ამან შესაძლო არიოს გეგმები, რომელიც 64 წევრიანი კოალიციის მუშაობას ეხება. ცუდი ამბავი ისაა, რომ ეს არეულობა სიწვევს, მაგრამ კარგი ამბავია ის, რომ პარტიაში სხვა წევრებიც არიან, რომლებსაც მისი ადგილის დაკავება შეუძლიათ. Is there a possibility? არსებობს თუ არა იმის ალბათობა, რომ კოალიცია დაიშალოს? მოდით იმ დილემაზე ვისაუბროთ, რომლის წინაშეც ნეთანიაჰუ დგას. მას ფაქტობრივად ორი არჩევანი აქვს: დაიცვას უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილება და მინისტრი გაუშვას თანამდებობიდან და ამით გარისკოს კოალიციის დაშლა, ან ის პოზიციაზე დატოვოს და ისრაელში კანონის უზენაესობის საკითხი დააყენოს კითხვის ნიშნის ქვეშ. თქვენ როგორ აფასებთ ამას? ფიქრობ, ამ საკითხის გადაწყვეტა შესაძლებელია. ახლა რეალური კითხვა ის არის, თუ რამდენად კომფორტულად გრძნობს თავს ნეთანიაჰუს მთავრობა იმისთვის, რომ უზენაეს სასამართლოსთან ყოვლისმომცველ ბრძოლაში ჩაერთოს. ეს არის ერთ-ერთი ძირითადი საკითხი, რომელიც ჩემი აზრით ახლა სასამართლოს და ნეთანიაჰუს მთავრობის წინაშე დგას. ახლახან არჩეულ ლიდერთა შორის გავრცელებულია მოსაზრება, რომ შესაძლოა სწორედ ახლა იყოს დრო იმისთვის, რომ უზენაესი სასამართლოს მიერ მიღებული ზოგიერთი წესის და ნორმის შეცვლა დაიწყოს. არიადერის როლი აქ მეორადი თემაა. ვფიქრობ, თუ ამ მთავრობას სურს ამ ერთი კონკრეტული მინისტრის გარეშე საქმიანობის გაგრძელება, მას ეს შეუძლია. ამ ყველაფრის გათვალისწინებით, როგორ ფიქრობთ, არის თუ არა დღეს ისრაელში კანონის უზენაესობა საფრთხის წინაშე? ეს რთული სათქმელია. ამ მომენტში ვერაფერს ვხედავთ ისეც, რაც მიუთითებს, რომ დემოკრატია საფრთხეშია. ეს ახლა ერთგვარი თეორიული კითხვებია, რადგან გადაწყვეტილებების შეცვლის მიუხედავად, მნიშვნელოვანი მიმართულებით არაფერი შეიცვლება. სხვა საკითხია კანონების განმარტება და აღსრულება. ეს პოტენციურად შეიძლება იყოს მოლიპული ფერდობით, თუმცა მე ვერ ვხედავ იმას, რომ ნეთანიაჰუს მთავრობას რაიმე სახის ავტოკრატიული სახელმწიფოს შექმნა სურდეს. ისრაელის მემარჯვენე პარტიებიც კი ძალიან ამაყობენ ისრაელის დემოკრატიით. ეს არის ქვეყანა, რომელსაც ძალაუფლების მშვიდობიანი გადაბარების ისტორია უკვე 7 წელზე მეტი ხანია აქვს. ასევე არსებობს კანონის უზენაესობა. ზოგიერთი ამბობს, რომ მათ არ აქვთ კონსტიტუცია, რომელიც აუცილებელია. თუმცა ისრაელს აქვს ძირითადი კანონები, რომლებითაც ქვეყანა ხელმძღვანელობს, და ვფიქრობ, რომ ეს ძირითადი კანონები მომავალშიც უცვლელად დარჩება. ასეთ სამართლებრივ პროცესზე, რომელიც თავად პრემიერ-მინისტრ ნეთანიაჰუს წინააღმდეგ უკვე რამდენიმე წელი ამიმდინარეობს, უკავშირდება თუ არა ეს საქმეები ბრალდებებს, რომ ის სასამართლო სისტემის და უზენაესი სასამართლოს დასუსტება სწორედ საკუთარი საქმეების გამო ცდილობს? დიახ, ნეთანიაჰუს სამართლებრივი სტატუსი მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო ისრაელელების მიერ ბოლო არჩევნებში ხმის მიცემის დროს. ამ მრჩევლის ნაწილი ამბობდა, რომ მან პოლიტიკაში დაბრუნებამდე უნდა დაასრულოს სასამართლო პროცესი. სხვები კი ამბობდნენ, რომ უდანაშაულოა, სანამ დანაშაული არ დაუმტკიცდება. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ნეთანიაჰუს სასამართლოს ხედავს, როგორც ბრალდების მოხსნის მექანიზმს. ამ ყოველ შემთხვევაში უნდა, რომ სასამართლომ მისცეს საკუთარი ვადის დასრულების უფლება. ეს საკითხები, ვფიქრობ, უახლოეს თვეებში უნდა მოგვარდეს, მაგრამ ფაქტია, რომ ნეთანიაჰუს სამართლებრივი სტატუსი ჯერ კიდევ გაურკვეველია. ისრაელში ძალიან ბევრი საინტერესო პროცესი ხდება და სიამოვნებით გავაგრძელებდი თქვენთან შიდა პოლიტიკაზე საუბარს, მაგრამ ეს ინტერვიუ უფრო მეტად საერთაშორისო მაყურებლისთვისაა განკუთვნილი და ამიტომ მოდით საგარეო პოლიტიკაზე გადავიდეთ. როგორ ხედავთ ურთიერთობას ისრაელსა და შეერთებულ შტატებს შორის? ახლო მეგობრული და სტრატეგიული პარტნიორობა რა თქმა უნდა გრძელდება, მაგრამ ასევე ხშირია დაპირისპირებაც. როგორია დღეს ურთიერთობა ორ ქვეყანას შორის, მაშინ როცა თეთრ სახლში ბაიდენის ადმინისტრაცია, იერუსალიმში კი ბიბი ნეთანიაჰუ? აქ ობამას ადმინისტრაციასა და ბიბის მთავრობას შორის ძალიან დაძაბული ურთიერთობის ხანგრძლივი ისტორიაა. რა თქმა უნდა, ობამას ადმინისტრაციის ბევრი ვეტერანი პრეზიდენტ ბაიდენის ადმინისტრაციაში დაბრუნდა სამუშაოდ. ასე რომ უამრავი ადამიანია, რომლებსაც აქვთ ურთიერთობის ისტორია, მათ შორის თავად პრეზიდენტ ბაიდენსა და ბიბი ნეთანიაჰუს. ამ ურთიერთობებს ვერ აღვწერდი როგორც თბილს და მეგობრულს, მაგრამ ისინი აღიარებენ, რომ სურთ ერთმანეთს გაუგონ და ასევე ისინი საერთო ენაზე საუბრობენ. ირანის ბირთული შეთანხმება ისრაელსა და ამერიკას შორის ურთიერთობის დიდი ნაწილია. ისრაელს არ სურს, რომ ამერიკამ შეთანხმება განაახლოს. ბაიდენის ადმინისტრაციას კი ძალიან მტკიცე პოზიცია აქვს ირანის შეთანხმებაში დაბრუნებაზე. ეს აგვიხსენით, თუ შეიძლება, რა მდგომარეობაა დღეს ამ მხრივ?
ბოლო ორი წლის განმავლობაში ამერიკა ირანს უფრო და უფრო კარგ შეთავაზებებს უგზავნიდა, თუმცა ირანის მართველი რეჟიმი გამუდმებით უარს ამბობდა მათ მიღებაზე. ისრაელი კი თავის მხრივ ემუდარებოდა ბაიდენის ადმინისტრაციას, არ შეეთავაზებინა ირანისთვის ახალი პირობები, მაგრამ ეს მაინც ხდებოდა. ბოლოს გაირკვა, რომ ირანელები მაინც არ იყვნენ მზად მიეღოთ ეს შეთავაზებები და ასე მოვედით აქამდე. შეთანხმება არსებითად მკვდარია. ვფიქრობ, ადმინისტრაციას არ სურს განაცხადოს, რომ ეს შეთანხმება მკვდარია. შესაძლოა მათ სურთ თქვან, რომ ის ღრმა კომაშია. ისინი კარს ღიესტოვებენ იმ შემთხვევაში, თუ ირანელები მოლაპარაკების მაგიდასთან დაბრუნებას მოინდომებენ და გონს მოეგებიან. და მართლაც ეს მათივე ინტერესებში იქნებოდა იმ ფაქტის გათვალისწინებით, რომ ადმინისტრაციას თავაზობს $275 მილიარდს. ეს ტრილიონის მეოთხედია. როგორც ჩანს, ეს თანხა სანქციების შემსუბუქებით მიღებული შეღავათი იქნება და ის შეთავაზებული მოტივაციის ერთ-ერთი გზაა, რომ ისინი დაბრუნდნენ მაგიდასთან და დაუბრუნდნენ შეთანხმებას. ბევრი მიზეზი არსებობს იმისთვის, რომ ირანელებმა ეს გააკეთონ, მაგრამ ამას არ აკეთებენ. პირიქით, რაც მათ გააკეთეს, ისაა, რომ რუსეთს აწვდიან სამხედრო აღჭურვილობასა და დრონებს უკრაინაზე თავდასასხმელად. ეს ამერიკას შეთანხმებაში დაბრუნებას არ უადვილებს. ეს ყველაფერი ღრმა გაყინვის მდგომარეობაშია. ისრაელელები ამით კმაყოფილები არიან. ვფიქრობ, ადმინისტრაციას სურს ამ საკითხს გადააბიჯოს. ირანელებმა კი ახალი პატრონი იპოვეს ვლადიმირ პუტინის სახით. ამაზეც ბევრია სასაუბრო, მაგრამ მოდით პუტინისა და ისრაელის და ისრაელსა და უკრაინას შორის ურთიერთობებზე გადავიდეთ. ისრაელის წინა ხელისუფლება საჯაროდ თავს იკავებდა უკრაინისთვის თავდაცვითი ან შეტევითი იარაღის მიწოდებისგან და კიევს მხოლოდ ჰუმანიტარულ დახმარებას უგზავნიდა. მაგრამ ნეთანიაჰუმ წინა საარჩევნო კამპანიის დროს რამდენჯერმე აღნიშნა, რომ მისი მთავრობა უკრაინის მიმართ პოლიტიკას გადახედავდა. თუ შეგიძლიათ, ისაუბროთ ამ სამ კუთხეზე: ისრაელი, რუსეთი, უკრაინა, მიმდინარე ომის და ისრაელში ახალი მთავრობის კონტექსტის გათვალისწინებით. ვფიქრობ, მნიშვნელოვანია გვახსოვდეს, რომ უპირველეს ყოვლისა რუსეთი ისრაელს ჩრდილოეთით ესაზღვრება. ეს რუსეთის სამხედრო პერსონალი და აღჭურვილობა, რომელიც უკვე 7 წელზე მეტია სირიაშია განლაგებული. ისრაელი თითქმის ყოველ ღამით დგამს ნაბიჯებს სირიიდან ირანის გავლით ლიბანში ჰეზბოლასთვის იარაღის მიწოდების აღსაკვეთად. იმის გამო, რომ ისრაელს სურს განაგრძოს სირიაში სამხედრო ოპერაციების ჩატარება, ის ძალიან ფრთხილობს რუსეთთან. ასე რომ, ეს არის უმთავრესი და ალბათ უპირველესი მიზეზიც იმისა, რომ ისრაელი ასეთი თავშეკავებულია უკრაინაში საომარი ძალის ხმების მხარდაჭერაში. მათ საკუთარი ბევრი პრობლემაც აქვთ. კიდევ ერთი რამ, რაც სულ ცოტა ხნის წინ განიხილებოდა, იყო უკრაინისთვის რკინის გუმბათის ტექნოლოგიის გადაცემა. რატომაც არა, ეს მოწინავე თავდაცვითი იარაღია, მაგრამ ისრაელის პერსპექტივიდან ეს იქნება ძალიან პრობლემური. ამის უმთავრესი მიზეზი ისაა, რომ რუსებმა შესაძლოა ხელში ჩაიგდონ ეს ძალიან მაღალტექნოლოგიური და მოწინავე იარაღი ბრძოლის ველზე. ირანთან რუსეთის ურთიერთობის გათვალისწინებით კი სავარაუდო იქნებოდა, რომ კრემლმა შესაძლოა ის ირანელებს გადასცეს. ისინი კი შემდეგ შეძლებენ გააანალიზონ მისი აგებულება და მისი სუსტი წერტილები გამოავლინონ. ეს ტექნოლოგია ისრაელისთვის 90-95%-ით წარმატებით იცავს. და მისი გადაცემა უბრალოდ არის ის, რის გაკეთებაც ისრაელს არ სურს. მაგრამ არსებობს სხვა გზებიც. ისრაელი ახლახან დათანხმდა ამერიკას, რომ მომავალი კონფლიქტის შემთხვევაში გამოსაყენებლად ისრაელისთვის შენახული იარაღი უკრაინას გაუგზავნოს. ისრაელმა პენტაგონს ამ ტრანსფერისთვის მწვანე შუქი აუნთო და ეს იმ პირობის სანაცვლოდ, რომ რაღაც ეტაპზე ეს მარაგები შეივსება. ამავე დროს ისრაელს აქვს ძალიან დიდი საველე ჰოსპიტლის შესაძლებლობები. ისინი უკრაინას აწვდიან სადაზვერვო ინფორმაციასაც, ისე რომ ვფიქრობ, ეს გამოსადეგია უკრაინელი სამხედროებისთვის რუსეთის დაწინაურების შესაჩერებლად. ნამდვილად არა ისე, რომ ისრაელი არაფერს აკეთებდეს. არის უბრალოდ კონკრეტული საკითხები, რაც არ შეესაბამება მათ ინტერესს და ისინი ამას ამბობენ საჯაროდაც და კერძო საუბრებშიც. წინამთავრობამ უკრაინას ადრეული გაფრთხილების შესაძლებლობები მისცა სამოქალაქო მოსახლეობის უკეთ დასაცავად. ხუთშაბათს კი გავიგეთ, რომ ისრაელის ახალმა საგარეო საქმეთა მინისტრმა ილაი კოენმა უკრაინელი კოლეგა დმიტრო კულებას მიწვევა მიიღო და კიევში ვიზიტით ჩავა. მან ასევე თქვა, რომ ისრაელი მომდენო 60 დღის განმავლობაში სრულად გახსნის საელჩოს კიევში. რას ნიშნავს და როგორ ითარგმნება თქვენთვის ეს უკრაინასთან ურთიერთობაში? ფიქრობ, ახლა ნეთანიაჰუს მთავრობის მხრიდან საქმე გვაქვს გარკვეულ გადატვირთვასთან. ვქენისით, რომ გარკვეულ საკითხებში ნეთანიაჰუს მთავრობას შეუძლია იოლად დისტანცირდეს წინამთავრობისგან. წინამთავრობა ბევრი ნიშნით უფრო მისაღები იყო ბაიდენის ადმინისტრაციისთვის და საერთაშორისო საზოგადოების გარკვეული ნაწილისთვის. ახლა კი ვფიქრობ, ნეთანიაჰუ და მისი მინისტრები ცდილობენ აჩვენონ დასავლეთს, რომ მათ კვლავ სურთ საერთაშორისო საზოგადოებასთან მუშაობა, იმის მიუხედავად, რომ გარკვეული უთანხმოებები არსებობს.
ახლა შედარებით ადვილია ისრაელისთვის საელჩოს გახსნა და საგარეო საქმეთა მინისტრის ვიზიტის მოწყობა. ფიქრობ, ეს კარგი ნიშანია, რომელიც აჩვენებს, რომ ისრაელი ჩართულია შეერთებული შტატების და ევროპისთვის მნიშვნელოვან საკითხებში. არ ვიცი, ისინი უკრაინას დამატებით რა დახმარებას მიაწვდიან იმ მიზეზებიდან გამომდინარე, რომლებზეც ვისაუბრე. არ მგონია საქმე ეხებოდეს რაიმე მოწინავე შეიარაღებას, თუმცა სავარაუდოდ ისრაელს დახმარება სხვა გზებითაც შეუძლია. ირანზე ბევრი არ გვისაუბრია, მაგრამ მოკლედ მინდა ამ თემასაც შევეხოთ. როგორ ფიქრობთ, როგორ შეიძლება გამვითარდეს ისრაელ-ირანის ურთიერთობა? ასეც რეალურად ურთიერთობა ალბათ არც ქვია, რადგან ის ძალიან დაძაბულია ნეთანიაჰუს მთავრობის პირობებში. ჩემი აზრით, ბოლო წლებში რაც ვიხილეთ, ერთ-ერთი ის იყო, რასაც ისრაელში უწოდებენ ომებს შორის კამპანიას, ან ომს ომებს შორის. ეს ასიმეტრიული კამპანიაა, რომელშიც ისრაელს იერიში მიაქვს ირანის პოზიციებზე სირიაში, უტევს ირანის პოზიციებს საერთაშორისო წყლებში, ირანშივე კლავს ირანელ ფიგურებს, აწარმოებს კიბერ და ფსიქოლოგიურ ოპერაციებს. ისრაელი ძალზე აგრესიულია და ჩემი აზრით არ სქვენს ირანის რეჟიმს. ისინი სუსტებად, არაორგანიზებულებად გამოიყურებიან და თავდაცვის უნარის არ მქონეები ჩანან. ინტერესოა, რომ ეს სტრატეგია პირველად ნეთანიაჰუმ გამოიყენა 2021 წელს თანამდებობის დატოვებამდე. ამის შემდეგ ძალაუფლებაში წელიწადზე ცოტა მეტი ხნით იყო მთავრობა, რომელმაც იგივე ომებს შორის ომის პოლიტიკა გააგრძელა. ახლა კი ხელისუფლებას ისევ ნეთანიაჰუ იბარებს და შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ის გააგრძელებს თავის ასიმეტრიული ომის კამპანიას. ჩემი აზრით, ეს იქნება ისრაელს და ირანს შორის განვითარებული მოვლენების მთავარი ხაზი და დიდი ალბათობით ირანის ბირთვულ პროგრამაზე ისრაელის შესაძლო იერიშის საფუძველიც. თუ შეთანხმება არ შედგა და ირანის ბირთვული პროგრამის შეკავება არ მოხდება, ისრაელი გამუდმებით იძლეოდა გაფრთხილებას, რომ მას დარტყმის გარდა სხვა გამოსავალი არ დარჩებოდა. თუ ირანი ბირთვული იარაღის შექმნისკენ სულას გააგრძელებს, შედეგი ეს იქნება და ეს მოხდება იმ იერიშების ფონზე, რომლებიც უკვე წლების მანძილზე აგრძელდება. ამით რუსეთი ირანისთვის ალბათ უფრო ძვირფასი და უფრო საჭირო პარტნიორი გახდება. მე ასე ვივარაუდებდი. ფიქრობ, რუსეთის საკუთარ თავს ირანს და ისრაელს შორის შუამავლის როლში დაინახავს. მას ნდობა ორივე მხარეს აქვს. სიტუაციის მთელი ირონიულობა იმაშია, რომ ისრაელს არ მოსწონს რუსეთი მის ჩრდილოეთ საზღვართან. მაგრამ თანამშრომლობის გზები გამონახეს და მათ შორის ასეთი ურთიერთობა ჩამოყალიბდა. სურს თუ არა რუსეთს შუამავლის როლის შესრულება, ეს ცალკე საკითხია. მაგრამ რუსეთს პოტენციურად შეუძლია და უნდა შეზღუდოს კიდეს ირანის ბირთვული ამბიცია და ამით აღკვეთოს დარტყმის საჭიროება. Well, Jonathan, our time is up. Thank you so much.